Telekompanie BBB წარმოგიდგენთ. კარგი ამბავი მაქვს. დღეს BBB აკადემიის პავილიონში სტუმრად გვეწვია დიზაინერი მეგი გაბონია. გამარჯობა ბავშვებო. მეგი გაბონია. Designeri. Mis kolekciebshi sakartvelos istoria tsotskhldeba. 2016 წლის 15 ოქტომბერს შექმნა საკუთარი ბრენდი MG და 2017 წელს პირველად წარდგა საქართველოს მოდის კვირეულზე. Ის არის პირველი ქართველი დიზაინერი, რომელმაც საკუთარი კოლექცია ყველა ასაკის ადამიანს მოარგო და მოდელებად აქცია ბავშვები და მოხუცები. მე მოვედი ჩემ შულთან ერთად. დაბრძანდით. გავიგე რომ ჩვენთვის სიურპრიზი გაქვთ. მე თქვენ მოგიტანეთ საბავშვო კოლექცია, რომელიც სულ ახლახანს დავამზადე MG-ში. გონი დრო ავირჩიო და ერთ-ერთი მოვირგო. გონი ჯობს ერთად ავარჩიოთ რაიმე, ხო? მე გაჩვენებ რამოდენიმე იმას. დამეხმარეთ თქვენს. ეს რომელი? ეს ხელი აწევს ღია ფერი ვისაც ურჩევნია. ხმათა უმრავლესობით გადაწყდა რომ ეს უნდა ჩაიცვა. კარგით, მე ხა წავალ და მოვირგებ და ჩემს მეგობრებს აქ თქვენთან. თქვენ პირველი ნამუშევარი თუ გახსოვთ რა შექმნით და ვისთვის? რა თქმა უნდა მახსოვს პირველი ნამუშევარი. ვიყავი 6 წლის, როცა ჩემი დედიკოს კარა და გავაღე. ავირჩიე ნათელი ფერის კაბა, გამოვიღე და გადავწყვიტე რომ უნდა დავჭრა და გავაკეთო ჩემთვის კაბა. ეს იყო ჩემი პირველი ნამუშევარი და ვერ გეტყვით რომ დედიკოს ეს ამბავი გაუხარდა. ჩვენთვის ბავშვებისთვის რატომ გადაწყვიტეთ ასაცმლის შექმნა? მხოლოდ ერთი მიზეზის გამო. ზოგადად ბავშვების კოლექციას არ ვქნი, მაგრამ თათულის ოცნება იყო რომ გადაგვეღო MG-ში და ქონოდა თავის ანუ ჩემი შექმნილი ტანსაცმელი. ხანდახან მოკერავ ხოლმე, მაგრამ უნდა ძალიან მოდელობა. ამიტომ გადავწყვიტე ერთი კოლექცია მიმეძღვნა ამ თემისთვის, რამოდენიმე ბავშვი ავირჩიე და გავაკეთეთ ფოტოსესია ძალიან ლამაზი და შევკერეთ ერთჯერადად მხოლოდ ბავშვების ტანსაცმელი. მე მაინტერესებს შე როგორ გზნობ თავს ჩემს კაბაში. ძალიან კარგად და ლამაზია. საინტერესოა, როცა საბავშვო ხაზს ქმნიდით, ბავშვებთან თუ გაერთ კონსულტაცია? თათულის მოვა სინჯე, კერვის პროცესში, თითქმის ყველა ტანსაცმელი და ვეკითხებოდი როგორ გრძნობდა თავს და მის ტანზე შევკერე ეს ყველაფერი. მითხრა თათულიმ, რომ ქონდა კომფორტულად. ბავშვობაში ზუსტად იცოდით, ვინ გინდოდათ რომ გამოსულიყავით? აი, რო მოგიყევით, როცა მოგიყევით, მე რო 6 წლის ვიყავი, როგორ მოვიქეცი, იმის მერე დაახლოებით ვიცი რომ მინდა გავხდე დიზაინერი. მაინტერესებს პირველი წარმატება როდის მოვიდა და თუ გიფიქრიათ ბავშვობაში რომ ცნობილი დიზაინერი გამხდარიყავით? ზოგადად სიტყვა რო დაარქვა წარმატებული ხარ თუ არა, ეს ცოტა რთულია. წარმატებულს მაშინ ჩათვლი და აღიარებ თავს, როცა შენი ოცნება კიდევ რაც გაქვს განსახორციელებელი, ის შეგისრულდება და შეისრულებ ძალიან ძალიან ბევრი შრომით. მე ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ძალიან ბევრი რამე მაქვს გასაკეთებელი, იქამდე რომ ვთქვა, რომ ვარ წარმატებული. თქვენს მიერ შექმნილ სამუშაოში რა გაჭარბობ შავი ფერი? ეს თქვენს საყვარელი ფერია? კი, შავი ფერი არის ჩემი საყვარელი ფერი. თეთრიც არის ჩემი საყვარელი ფერი და ასევე ვთქვათ ნაცრისფერი ტონები, რაც არის თეთრიდან შავამდე გარდამავალი. მადლობა. როგორი თმები მოგწონს, ხუჭუკა თუ სწორი? როგორი ცნობა. ასაცვლის შერჩევაში დედა გეხმარება? Ну, ხანდა, ხან. ბავშვობაში ტანსაცმელს თქვენთვის თავად ირჩევდით? ანუ საიდანაც მაქვს მეხსიერება, ასე ვთქვათ, იქიდან იმ მომენტიდან კი უკვე. როგორი ტანსაცმელი მოგწონდათ ასაკის შესაფერისი თუ ისეთი როგორიც უფროსებს ეცვათ? მგონი ყველა ბავშვს მოწონს ისეთი ტანსაცმელი, რომელიც არის უფროსების და მეთანხმებით და ყველას გაგიღიათ კარა და ანუ აგიღიათ დედიკოს ქუსლიანი ფეხსაცმელები და სახში კაკუნით დადიოდით, ხო იყო ესე? მეც ვაკეთებდი ასეთ რაღაცებს ვიცოდი. თქვენს მიერ დიდებისთვის, მოხუცებისთვის და ბავშვებისთვის შექმნილი ტანსაცმელი ერთმანეთს გავს.
მაინტერესებს როგორი პოეტ ისეთი სტილი რომ ყველა საკის ადამიანს მოერგო და მოეწონა. ჩვენი ბრენდი ქმნის კონკრეტული სტილის ტანსაცმელს. ბავშვების კოლექციაზე მოგიყევით რომ ეს იყო თათული სოცნება და ერთჯერადად გავაკეთეთ ბავშვების კოლექცია, მაგრამ აი რა შეეხება ჩვენი უფროსი თაობის ბებიების და ბაბუების ტანსაცმელს. ჩვენ სპეციალურად მათთვის არ შევქმენით ტანსაცმელი, ჩვენ უბრალოდ ბებიებს და ბაბუებს მოვარგეთ MG-ში შექმნილი ტანსაცმელი და ეს მოიტანა გარკვეულმა სიტუაციამ და გეტყვით რა სიტუაცია იყო ეს. მე მეგობრობ უფროსი ასაკის ადამიანებთან. მე მათ მინდა რომ ბევრი სიხარული მივანიჭო, თავი ვაგრძნობინო რომ ისინი ჩვენ გვჭირდება. თავი ვაგრძნობინო რეალიზებულად. ამიტომ ეს კონკრეტული პროექტი, როცა მე გადავიღე ბებიები და ბაბუები, ზუსტად ემსახურებოდა ამას, რომ საზოგადოებაში თქვენ ცითულებით აუცილებლად, თქვენც, თქვენ დედიკოს და მამიკოს თაობაც და კიდე უფროსი თაობაც ყველას ერთად მოუწოდე და ვთხოვე, რომ მეტი ყურადღება მივაქციოთ ბებიებს და ბაბუებს, მეტი სითბო გამოვიჩინოთ და ბევრჯერ უთხრათ მათ, რომ ისინი ჯერ ჩვენ კიდევ გვჭირდება, დავიყენოთ გვერდში და თუ მათ მოდელობა შეუძლიათ, წარმოიდგინეთ რამდენი შეძლებენ. ზუსტად ეს პროექტი ემსახურებოდა ამას და არ ემსახურებოდა იმას, რომ მოდი ბებიებო და ბაბუებო, თქვენ ჩაიცვით შარვლები, ჩექმები და ასე შემდეგ. მიხვდით ხო? დიახ. სამოსი კომფორტული თან ერთად ან ლამაზიც უნდა იყოს, ჩემი აზრით. და თქვენი აზრით, თქვენი შექმნილი ტანსაცმელი სამოსი როგორია? კომფორტულია ჩვენთვის ბავშვებს? ეს ერთი საინტერესო კითხვა და გეტყვით. პირველი ესკიზი როკეთდება და იქნება პირველი ნიმუში. ის არის აუცილებლად ჩემი. აი მაგალითად ეს კაბა. ჩემს საკუთარ ტანზე ხვდები ის კომფორტულია თუ არა. მე ვთავაზობ ჩემს მომხარებელს და მე იკერება მაღაზიისთვის. აბსოლუტურად ყველა ნიმუში ესეა. რა მასალის განიქმნება თქვენი სამოსე? ჩვენთვის ბავშვებისთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ცოვილები არის 100%-იანი ნატურალური. თუმცა ზოგადად რაც იქნება დიდებისთვის და რაც შოურუმში გვიდევს, შეიძლება იყოს რაღაცა პროცენტი ხელოვნური, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ხოლმე წელვადი ქსოვილები და ამიტომ როცა წელვადი ქსოვილებია, მას აუცილებლად უნდა ქონდეს რაღაცა პროცენტი ხელოვნურიც, მაგრამ ძირითადად ვცდილობთ რომ იყოს ნატურალური. როცა ახალ კოლექციაზე მუშაობთ, მეგობრების რჩევებს თუ ითვალისწინებთ ხოლმე? ახალი კოლექციის შექმნის დროს ცალკე სამყაროში ვარ, მე ესე ვიტყოდი, ვარ მარტო ხოლმე ძირითადად, ჩემისთვის იმ მომენტში მე არავინ არ ყავს. თქვენი აზრით, რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ წარმატებული დიზაინერი გავხდე? ნომერ პირველი არის ვირჩევთ ჩვენს ოცნებას, ეს პირველი მიზანი, რომელიც ჩვენ არჩეული გაქვს, ამას აუცილებლად უნდა ხედავდე პოზიტიური მხრით, რომ შენ ხარ დიზაინერი, შენ ხარ წარმატებული, ამას ყველაფერს შენ გონებაში უნდა ხედავდე. ამ მიზანისთვის მეორე, უმთავრესი, ყველაზე მთავარი, ძალიან ბევრი უნდა იშრომო. არასოდეს თავი არ უნდა დაზოგოთ, აუცილებლად უნდა იყოთ კეთილი ადამიანები. კიდევ ერთი კითხვა, მაგრამ თქვენი წარმატების ფორმულა როგორია? მაქვს ბავშვობიდან ჩემი ოცნება და მიზანი რომ ვიყო დიზაინერი, ვაკეთო ჩემი საქმე, ვიყო აქტიური, ყველაფერს უყურებ პოზიტიურად, ვიცი რომ ყველაფერი კარგად იქნება, კარგად მოხდება და რაზეც ვოცნებობ, მე ბევრჯერ ხუჭავ თვალებს და იმას ვხედავ და ისინი აუცილებლად სრულდება. თქვენ მიერ შექმნილი ნამუშევრები ისტორიულ ფილმებში ნანახ კოსტიუმებს მაგონებს. ანუ თქვენს მიერ შექმნილ სამოსებში არის ეს ისტორიული ელემენტები? მე ვიმუშავე ძალიან სერიოზულ ფილმზე, რომელიც გადავიღეთ საქართველოს ისტორიაზე და მე-16 საუკუნე. ამ ფილმის კოსტიუმების მხატვარი ვიყავი მე. ჩემი ხელით ვქმნიდი კოსტიუმებს, სადაც საომარი აბჯრები, რკინის, მეტალის, ტყავის, ბეწვის, ათასი რაღაც სახეობის მასალას ვიყენებდი და ჩემი ხელით წარმოგიდგენიათ, ჩაქუჩებით, ბრტყელტუჩებით, ძალიან მძიმე იარაღებით, რასაც დაახლოებით მარტო ვიცით რომ მამაკაცები ხმარობენ ხოლმე ასეთ იარაღებს, აი ასეთ იარაღებით მთელი ღამე ვათენებდი და კოსტიუმებს ვქნიდი, რომელიც გადასაღებ მოედანზე არაფრით არ განსხვავდებოდა იმისგან, როგორიც ადრე ეცვათ თქვათ ომის დროს. ამ პერიოდმა ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემში და ისეთი გარდატეხა მოახდინა ერთი წელი ამ თემაზე მუშაობამ, რომ სურვა არ მინდოდეს ამის გაკეთება, ჩემ კოლექციაში აუცილებლად იგრძნობა ეს რაღაცა ელემენტები.
თავად მხოლოდ თქვენი მიერ შექმნილი ტანსაცმელი გაცვიათ? ძირითად შემთხვევაში კი, იმიტომ რომ ნახე, მე ხო ძალიან ბევრ ახალ სამოს ვკერავ. თითქმის ყოველ დღე მიწევ შემი სამოსის მორგება, იმიტომ რომ დავრწმუნდე რომ კარგად მაქვს და შევთავაზო მომხმარებელს. ამიტომ მიწევს რომ სულ ჩემი სამოსი მეცვას. რომელი დიზაინერი მაგწონს ყველაზე მეტად და თუ გიფიქრიათ რომ კარგი იქნებოდა რომ ეს თქვენი შექმნილი ყოფილიყო რომელიმე ნამუშევარს? ის ლორანმა რომ ნახა ჯინსი, მოიფიქრა სხვა დიზაინერმა, თქვა რომ რატომ არ გავაკეთე ის მე. და ამას ამბობდნენ რომ მთელი ცხოვრება გული წდებოდა ამაზე რომ ჯინსი არ იყო მისი მოფიქრებული, თუმცა მან მოიფიქრა პიჯაკის თარგი და ეს არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო ზოგადად მოდის სფეროში, ძალიან დიდი ხმამაღალი ნათქვამი სიტყვა იყო, იმიტომ რომ ის დღემდე ძალიან აქტუალურია. ესე ამხელა მნიშვნელობის მოდელი არ მინახავს თქვათ რომ მეთქვა რომ ვაუ ეს მე რატო არ მოვიფიქრე, იმიტომ რომ 21 საუკუნეა და ძალიან მრავალფეროვანია მოდა ზოგადად, ძალიან ბევრ რაღაც ახალს ვნახავთ და ესე ერთი განსაკუთრებული გადატრიალება არ მომხდარა. თუმცა ყოფილა ისეთი ნამუშევრები, რომელზეც მითქვამს, რომ ჩემს გემოვნებასთან რა ახლოს არის და მეც შეიძლებოდა რომ ეს გამეკეთებინა. მეც მაქვს თქვენთვის რამდენიმე კითხვა. მოგწონთ BBB აკადემიაში მუშაობა? ჩემთვის სასიამოვნოა ძალიან. აი რა სწავლობთ კონკრეტულად რო გითხრათ? მე ძალიან მიყვარს BBB აკადემია, განსხვავებული გარემოა, ყველა ადამიანი ვინც აქ არის და ვინც მონაწილეობს ძალიან მიყვარს. და აქ რომ მოვდივარ, სულ ვარ კარგ ხასიათზე და პოზიტივ. რა განწყობაზე, ძალიან მაგარია. ჩვენ აქ რომ მოვდივართ, ანუ ვიგებთ მეგობრობა რა არის, იმიტომ რა ყველა როგორც დადაძმები ისე ვართ და ამიტომ ძალიან მეყვარს. თან ჟურნალისტობასაც რო გვასწავლიან, უფრო მეტ ინფორმაციასაც ვიღებთ. ძალიან საყვარელი მასწავლებელი ყავს და ძალიან ბევრ რაღაცას ვსწავლობთ კიდევ ჟურნალისტიკაში. საერთოდ აქ ყოფნა მიხარია და აი რაც არ უნდა მოწყენილი ვიყო, რო შემოვდგავ შენობაში ფეხს ისე მიხარია ხოლმე, რომ არ ვიცი და თან ყველა მასწავლებელი ისეთი მხიარული უყავს, რომ ძალიან მიდევთ თუ დადიოდეთ თქვენთან ერთად. ანუ ყველაფერი თქოს თითქმის, მაგრამ იმდენი რამის თქვა შეიძლება თან, რომ არ მოკლედ ძალიან მომწონს რა, ენი დაუღწერელი. განწყობაზე გეტყობათ ეს ყველაფერი, იცი? და მაგარია. სუ ისე ვარო გაკვეთილის ჟურნალისტის გაკვეთილის მერე არასდროს არ მინდა სახში წასვლა. რა საინტერესოა. წარმატებებს გისურვებთ ბავშვებო. მადლობა რომ გვაწვეთ BBB აკადემიის პავილიონში. ჩვენ თქვენგან ბევრი კარგი ამბავი შევეტყვით, ბევრი რჩევებიც მივიღეთ და რაც ძალიან გვინდა და მოდელებადაც შეკეთეთ. დაგვიზუსტოთ რამდენი წელი უკვე აქ მუშაობთ? უკვე 8 წელი. 3 წლიდან გამოდივარ. ეხლა ვარ 11-ის უნდა გავხდე და 3 წლიდან დავდივარ აქ. და ძალიან მომწონს. ვინ მუშაობს ყველაზე დიდი ხანია იქ? მე 10 წელი შესულება წელს. 10 წელი უკვე სამსახური გაქვს. მე მაქვს მუშაობის 20 წლიანი გამოცდილება. 20 წლიანი. და თქვენ უკვე 10 წლიანი გამოცდილება გაქვთ? მე 10 წლიანი. იცი რა მაგარია ეს ყველაფერი? ეს იცი რას ნიშნავს? წეღა რომ ვილაპარაკეთ წინ გადადგმულ ნაბიჯებზე, ბავშვებო, თქვენ რამოდენიმე ნაბიჯი გადადგმული გაქვთ? ძალიან მაგარია. ესე იგი მე როგორც მიხვდი აქ თუ ფეხს შემოდგავ, ვეღარასოდეს ვეღარ წაფალ ხო ესეო? როგორც კი შემოდი ხარ მეტი ემოციები და პოზიციები გამატა და ძალიან მაგარი. მე შეიძლება მე რო ვიარო თქვენთან? BBB აკადემია გეხმარებათ იცით რაში? აი ძალიან დიდი პოზიტივია. და ეს არის ძალიან ძალიან მაგარი, იმიტომ რომ თქვენი წამოწყებული საქმე ჩათვალეთ რომ 50% შესრულებულია, იმიტომ რომ აქ გდებს დიდი პოზიტივი. შეიძლება თუ არა რომ მე ვიყო თქვენთან და მეც გადამიღონ და მეც მივიღო მონაწილეობა? BBB აკადემიის ჟურნალისტიკის ფაკულტეტი აცხადებს 10-დან 13 წლამდე ბავშვების მიღებას. ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 593-95-16-01. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, საინტერესო, ძალიან საინტერესო კითხვებისთვის. გულწრფელად გეუბნებით, ძალიან მომეწონა თქვენი კითხვები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი წარმატების ფორმულა, რაც აქ შევქმნით ახლა, ეს თქვენი ცხოვრების თანამგზავრი იქნება და
თქვენ გახდებით წარმატებულები, ძალიან მაგარი გოგოები და არასოდეს არ დაგეზარებათ არც შრომა, არც სწავლა, არც თქვა რომ დაგჭირდეს ბევრი ღამის გათენება იმისთვის რომ მიზანს მივახციოთ, ხო? შემპირდებით.